ბაჩალიაშვილის საქმე. დღეს ამ საქმეში კიდევ ერთი საგამოძიებო ექსპერიმენტი ჩატარდა, ამჯერად თამარ ბაჩალიაშვილის მანქანასთან დაკავშირებით. რა გაირკვა ამ ექსპერიმენტში? ამაზე ვისაუბრებთ ბაჩალიაშვილის ადვოკატთან, მიხეილ რამიშვილთან ერთად, რომელიც ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარია. მადლობა ბატონო მიხეილ გადაცემაში მონაწილეობისთვის და მოდით ვისაუბროთ დღევანდელ ექსპერიმენტზე. ამით დავიწყოთ და კიდევ შევეხოთ იმ თემებს, რაც გაჩნდა ბოლო პერიოდში ბაჩალიაშვილის საქმეში. დარჩა შთაბეჭდილება, რომ ამ ექსპერიმენტით პრინციპში დიდი ვერაფერი ვერ გაირკვა. რა იყო თქვენი მთავარი ამოცანა? რა უნდა გარკვეულიყო ამ ექსპერიმენტით? ექსპერტიზა დავარქვათ პირველ რიგში. კი ბატონო, ექსპერტიზა ექსპერიმენტიც იყო, ხო? რაღაცა. ხო, ну, მოგეხსენებათ, საერთოდ მაგ ავტომობილის 5-დღიანი იქ ყოფნის რეალობა თავიდანვე კითხვის ნიშნის ქვეშ იდგა. კი ბატონო. იმის გათვალისწინებით, რომ როდესაც აქცია ჩატარდა, ეს იყო 21 ივლისი და 19 ივლისიდან ვითომდა პოლიცია ეძებდა, დრონები იყო გამოყენებული, ვითომდა ვერტმფრენი იყო გამოყენებული და ვერანაირად ვერ მოიძიეს და უკვე ჯგუფებიც იქნებოდა და აპირებდნენ გასვლას, გამოაცხადეს, რომ არ შეწუხდეთო, მოვიძიებთო და უცებ აღმოაჩინეს. კი ბატონო. და შესაბამისად უკვე, რადგანაც ეჭუშქეში დადგა აღნიშნული ავტომობილის იქ ყოფნა, გადავწყვიტეთ, რომ ჩატარებულიყო ექსპერტიზა, რომ დაგვედგინა საერთოდ, თუ იყო ეს ავტომობილი ისეთი კომპიუტერით აღჭურვილი, რომ ყოფილიყო ინფორმაცია სრულად, რა მანძილი შეეძლო გადაადგილებული ქონო და როდის იყო გადაადგილების მანძილი, დადგენა შესაძლებელი, კონკრეტული დღის მონაკვეთში არის შესაძლებელი? ხო, კონკრეტული, ხო, და აქედან გამომდინარე, მაინტე გვაინტერესებდა, რამდენად ძლიერი კომპიუტერული ინფორმაცია იქნებოდა თვითონ ეს. თუმცა აღმოჩნდა, რომ არ აქვს სამწუხაროდ არ იყო ის აღჭურვილი იმდენი ვარიანტი, ანუ ძალიან დაბალი კომპიუტერული სისტემა აღმოაჩნდა აღნიშნულ ავტომობილს. Ну, მთელი ეს პერიოდი დაგვჭირდა ჩვენ, რომ ცენტრალურ ოფისს დავკავშირე, სათავო ოფისს. ნავიგაციის სისტემაც არ აქვს შესაბამისად, როგორც ჩანს. ნავიგაციის სისტემა აღმოაჩნდა, აბსოლუტურად არ აღმოაჩნდა არანაირი სისტემა, რაც მოგცემდა საშუალებას, რომ სრულად მიგვიღო ეს ინფორმაცია. მაგრამ, ну, ყოველ შემთხვევაში ძალიან ბევრი სათუო და საეჭო რამ შევძელით აღმოგვეჩინა. Ну, პირველ რიგში ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ვიდეო სათვალთვალო კამერებით ჩვენ დავადგინეთ, რომ მთელი მანძილი, რასაც თამარი გადიოდა, ოთხივე მინა იყო დახურული, ანუ და შესაბამისად 19-18 ივლისიდან იყო მოგეხსენებათ სიცხეები, კონდიციონერი. თქვა, როცა შუშები გაქვს აწეული, მაშინ კონდიციონერი ჩართული აუცილებლად, ეს თავისთავად იგულისხმება ზაფხულში. როდესაც ავტომობილი გავხსენით, დალუქული იყო, აღმოჩნდა, რომ კონდიციონერი იყო გამორთული. ანუ გამორთულში გულისხმობთ, რომ გადატრიალებული იყო? გადატრიალებული იყო და ეხლა ლოგიკური კითხვა რჩება. ადამიანი, როდესაც თქვათ, ავტომობილით სარგებლობს, გადაადგილდება, მთელი პროცედურა ავტომობილში არის, გადაადგილდება და ესე რომ თქვათ, თვითმკვლელობის ბრჭყალებში, პროცესში არის ჩართული, იმას აბსოლუტურად არანაირი მიმართულება არ უნდა ქონდეს. ეხლა იქ აპარატურაზე იყოს გადართული და იქ მაგნიტოფონი გამორთოს, კონდენსიონერი გამორთოს, ავტომობილის იმაზე იყოს ორიენტირებული, დაალაგოს ის. შეიძლება შეგეკამათოთ კითხვა და გისვათ. არ ვიცი როგორ მოხდა ეს ამბავი, მაგრამ შესაძლოა მან უბრალოდ მანქანა გამორთო დაუშვათ, თუ თვითმკვლელობა იყო ეს და ჩვევა, რომ მანქანის გამორთვის წინ კონდიციონერს თავ ჯერ ძირთად არის ეს ჩვევა. იქნება ეს გააკეთა, არა? არანაირად. იმიტომ რომ სანამ კონდიციონერს გამორთავ, სანამ მთელ სისტემას გამორთავ,
და სანამ ესე რომ ვთქვათ ბოთლის ბოთლს გამზადებ რომ ჩაყარო აბები აბები სანამ ჩაყარო ხო სიცხეში უნდა ეჩთე აბები ხუნა გაიხსნას ბოთლში თუმცა კონდიციონერმა რომ იმუშავს მანქანა უნდა იყოს დაქოქილი რეალურად რომ მან სიცივე გამოყოს და კი ბატონო უნდა იყოს დაქოქილი აბები უნდა დავიო ხო უკანა სავარძელში უნდა გადაჭდე ხოეგრია უნდა დაელოდო აბები როდესაც იმოქმედებს ეს წუთში არ ხდება ხო ამას შეიძლება გარკვეული დრო ეს არ თეორიულად რომ დაუშვათ რომ ეს ასე იყო მას შეეძლო ჩართულ მანქანაში დაკოტულ მანქანაში ყველაფერს დავიწყოთ ყველაფერი და ყველაფერს თავი დავანებოთ ყველაზე მცირე აღნიშნული აბები დროის მხრივ ყველაზე მცირე ერთი 40 წუთი ჭირდება და მარტო ერთი 40 წუთი გამურთულ ავტომობილში როდის და ფანჯრება წეულ ავტომობილში ცოტა წარმოუდგენელი იმ ხელა დისკომფორტი გაგიჩნდება რო აბების მოქმედებას კი არ დაელოდები შეიძლება მანქანა გამოხვიდე ესე სულად გახდე კი გეთახმებით ამაში ეს შეუძლებელია რომ შუშება წელ მანქანაში იყო და ელოდო სიკვდილს თუ ასეთი რამ შესაძლებელია თუ შეიძლებოდა აი ამის გარკვევა და თუ არის ეს ნიუანსი დადგენილი მან ავტომობილი უბრალოდ გამორთო თუ აი რაზეც ახლა ჩვენ საუბრობდით თუ უბრალოდ დატოვა დაქოქილი და შემდეგ უკვე არ ვიცი ალბათ ან საწვავი გათავდა ან თავისით გამოირთო ეს მანქანა. აი ამაზე გვაქვს პასუხი. არა, იცით როგორი მომენტი არის. საწვავი იყო მანქანაში, როდესაც. მანქანაში საწვავიც იყო და საერთოდ მისი ადგილმდებარეობა როგორ მდგომარეობაში იყო უკანა იმაზე სავარძელზე ის მობილური ტელეფონი როგორ იდო მისიკის ავტომობილის გასაღები სადიდო სადიდო მისი ავტომობილის გასაღები უკანო მხარეს სადაც თქვათ ტანის უკან უკან ანუ ავტომობილს არ ქონდა ის ფუნქცია რომ ის გასაღების გარეშე დაქოქილ მდგომარეობაში ყოფილიყო როგორც მივხვდი ეს არ იყო მაღალი კლასის ავტომობილი შესაბამისად ავტომობილი იყო გამორთული გამორთული არ იყო დაქოქილი ან გასაღები როგორი მომენტი არის ყველაფერსო თავი დავანებოთ როცა თიშავ ავტომობილს ხო და გადაადგილება გინდა უკან. გასაღები ბოლოს უნდა დატოვო იქ. ხო არ უნდა წაიღო გასაღები თან დაატარო. არ ვიცი, დაფიქრებად ღირს ეს ნიუანსი. დაფიქრებად კი არა, ეს აბსოლუტურად ყველაფერს ანახებს, რომ იქ, როდესაც ამ დაგვარქმედებას ანხორციელდებ. ანუ ვიღაცამ ეს დაუდო ეს გასაღები და რაღაცა სცენა შექმნა, თვითმკვლელობის სცენა. სცენა შექმნა, ძალიან უნიჭო სცენა შექმნა, აბსოლუტურად უნიჭო. სცენა შექმნა ყველანაირი გაგებით ყველანაირი კიდევ რა ნიუანსები მიგანიშნებთ ამაზე და აი დღეს რამე გაიგეთ ფასეული ამ ექსპერიმენტში ხო უბრალოდ როგორი სიტუაცია იქ ჩვენი ექსპერტიც ბრძანდებოდა ქალბატონი გალინა და როდესაც ადამიანი რჩება ფანჯარა დახურულ სივრცეში იქ ვერასდროს და არასდროს არ ჩნდება ერთ-ერთი მწერი რომელიც არის ბუზი შეიძლება მატლი იყოს. კი ბატონო, ეს ვიღარაზოს არ შეძრება და არ ჩინდება. თუ უკვე არ იყო დახურვამდე. ხო. დახურვამდე თუ არ არის და როდესაც ფანჯრებია და ერთი ბუზი არა, ბევრი ბუზი. თუ არ არის შემდეგ შეყვანინე და შემდეგ თუ არ არის მოთავსებული. მანამდე ბუზების ამდენი რაოდენობა არ შეიძლება არსებობდეს. და არამარტო ბუზი, არამედ კვერცხები, რომელსაც დებს გარკვეული წერები. ესმის. მე არ ვიცი უბრალოდ რა დრო ჭირდება ამ კვერცხების დადებას, მე გამრავლებას, ბუზების გამრავლების შესახებ. ნაკლებად ვიცი. ანუ ეს ყველაფერი იწევს ეჭვს, რომ ის ამ მანქანაში დახურულ სივრცეში არ იმყოფებოდა ამ 4 დღის განმავლობაში. არა და არა. დღეს რა გაირკვა კიდე ისეთი, რამაც თქვენი ეჭვები გაამყარა, რომ ეს არ იყო თითქმის. ჯერ ყველაფერსო თავი დავანებოთ, ჩემი ეჭვები და საერთოდ ამდენ ხნის მუშაობა მიდის, ამდენ ხანში ამდენი კითხვები არის, ამდენ კითხვას ამდენი გაუცემელი პასუხი თანასდევს, ამდენ გაუცემელ პასუხს ვითომ გაცემული პასუხი მოყვება, რომელიც კიდე კითხვას აჩენს. ძალიან მარტივი ექნებოდა ეს ყველაფერი გადაიწყვეტა ერთ ძალიან მარტივ ქმედით გადადგმულ ნაბიჯს, ესაა სატელიტური სურათები.
არის ეს რეალური, ბატონიშ ამაზე ბევრს საუბრობენ, თუმცა ამისათვის თქვენ უნდა იპოვოთ ის სატელიტი, რომელიც აი საქართველოს ტერიტორიაზე არის დამიზნებული მუდმივად და მაღალი ხარისხის ფოტოებს. ის საკმაოდ ვირის ამოვნებაა და თუ ინტერესში არ შედის რომელიღაც სამსახურის. ასე არ არის, მე როგორც ვიცი, რომ ყველა ტერიტორიაზე დედამიწის ვიღაცას აქვს დამიზნებული სატელიტი, რომლიდანაც მაღალი ხარისხის გარჩევადობის ფოტოებს. გენერალურ პროკურორთან და მის მოადგილეებთან ჩვენ მქონდა შეხვედრა. მაგი იყო პირველი ჩვენი მოთხოვნა, ერთ-ერთი ჩვენი პირველი მოთხოვნა, რომ რადგანაც იყო ესეთი პროტესტი და უნდობლობა, რადგანაც თითქმის მთელი ერთი თვე ბჭყალებში ყველანაირი საგამოძიებო სტანდარტი დარღვეული იყო და არ იყო ის კრიტერიუმები, რაც გამოძიებას უნდა განეხორციელებინა, ვითომ დრონი, ვითომ ვერტმფრენები და ვითომ ეს მწყემსები და ვითომ ეს შეთითხმები და არარსებული გამოძიება და მოწმეების ჩვენებები. ჩემ და გასაკვირვად და მოსაწონად ბატონმა ირაკლიმ და მისმა მოადგილეებმა გამოიჩინეს სიკეთე და გონიერება და დათანხმდნენ, რომ აუცილებლად მოიძიებდნენ არა სამეზობლო ქვეყნებიდან, სახელმწიფოებიდან, არამედ ჩვენი მოთხოვნა იყო ევროპიდან ან ამერიკის შეერთებული შტატებიდან, იმიტომ რომ საელჩოს მხრიდანაც, ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოდანაც იყო მზაობა, რომ FBI-ის ჩართულობა და ყველა იმ სისტემური და ყველა ეს სტრუქტურები ჩართული იქნებოდნენ აღნიშნულ საქმეში, რომ იქნებოდა სატელიტი მოძებნილი, რომელიც ყველანაირი მხარდაჭერა ექნებოდა სახელმწიფოს მხრიდან, რომ ეს სურათები ყოფილიყო 18 ივლისიდან 22 ივლისამდე. მესმის, რამე არის გადადგმული ნაბიჯამი მართულების? ხოლმე არსებობს ასეთი სატელიტი? მე არ ვიცი უბრალოდ, არ მაქვს ინფორმაცია, რომ არსებობს ტერიტორიაზე რომელიღაც სატელიტი არის ესე მუდმივად. კი ბატონო, არსებობს და მაგაზე იყო ლაპარაკი, რომ არსებობს, უბრალოდ მოლაპარაკება მიმდინარეობს. ყოველ შემთხვევაში ეს ხისტად უარი ამდენი ხნის განმავლობაში იქნებოდა, რომ იცით რა, არ არსებობს, მაგრამ უარი არ ყოფილა, თორე გვეტყობდნენ. გვეტყობდნენ, იმიტომ რომ უარი და ცუდი ამბავი ხო იცით წამიერად ვრცელდება, ვიდრე დადებითი ყოველთვის არის. ბატონიშვილი, დღემდე არ არის პასუხი, ეს ერთი და მეორე რაც თავარია, ხო? დღემდე ველოდებით Facebook-იდან, WhatsApp-იდან, Google-იდან პასუხებს, რაც ყველაზე არსებითია, თუ ვინ იყო ეს ადამიანები, ვინ იყო ეს ბოლო ლოკაციის გამგზავნი, რომელმაც მისცა მარშრუტი თამარს, სად უნდა გამგზავრებულიყო და სად ვის უნდა შეხვედროდა. ფიქრობ Facebook-ის ინფორმაცია ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე არსებითი მნიშვნელობა. რეალურად მოსაპოვებელი მის მოპოვება ძალიან რეალურია და ძალიან ბევრ რაღაცას. რა თქმა უნდა, აქ არის როერთება მთელი იუსტიციის დეპარტამენტი. თუნდაც იმას ის რატომ აპირებდა საქართველოსთან წასვლას, რატომ გეგმავდა, სავარაუდოდ ის ხებსაც ესაუბრებოდა ამ თემაზე, არა მხოლოდ ერთ ქალბატონს, რომელიც ნორვეგიაში ცხოვრობს და რომელიც ამაზე საჯაროდ საუბრობს, შესაძლოა. და რა ყველაფერი წაშლილი არის. კი ბატონო, თუმცა ეს ინფორმაცია არ იშლება, ვიცით ჩვენ და ინახება და სიმართლე გითხრათ, მე უფრო აი ამ ინფორმაციის იმედი მაქვს, რომ ეს ინფორმაცია ძალიან დაეხმარება გამოძიებას, გააბათილებდა იმ დაძაბულობას, იმ მუნდობლობას, იმ უიმედობას, რაც დღეს არსებობს. ბატონიშვილი, ამდენი ექსპერტიზა, ამდენი ექსპერიმენტი ჩატარდა, ამდენი ბრალდება გამოითქმის, ამდენი ეჭვი გამოითქმის ოჯახის მხრიდან, თქვენი მხრიდან. თქვენ ბრძანდებოდით ჩვენთან სტუმრად დაახლოებით 2 კვირის წინ და მაშინ მე დაგისვით ასეთი კითხვა: თუ არის გამოძიებაში, თქვა თუნდაც მოწმეების დაკითხვის დროს, რაიმე ისეთი კითხვები ან გამოძიების რაიმე ისეთი ნაბიჯები, რომლებიც სწავლობს შესაძლო ყოლობის ვერსიას, თქვენ რამე მიგანიშნებთ ამაზე, ვთქვათ, თუნდაც მოწმეების ხელახლა დაკითხვის დროს, თუ გაჩნდა კითხვები, როცა ჩვენ ვიგებთ, რომ მაგალითად გოგოს უკვე 20-ის იანვარში რაღაცა ტიპის პრობლემა ქონდა და თავშესაფარზე ფიქრობდა. გამოდის, რომ უკვე 2019 წლიდან უნდა ვეძებოთ მისი კონტაქტები, მისი ურთიერთობები. აი თუ დაიწყო გამოძიება, მე მაგალითად რო ვიყო გამომძიებელი ასეთი ინფორმაციის გაჩენის შემთხვევაში, მე ცოტა შორს წავიდოდი და ცოტა სხვა შეკითხვებს დაუსვავდი, მის არ ვიცი, ზოგ თვითმარქვია თუ ზოგ ნამდვილად
მშობელ შეყვარებულს თუ მეგობარს თუ რა ვიცი მეზობელს თუ ყველას გაჩნდა ეს ნიშნები გამოძიებაში თუ ისევ ძველი ვერსია ტრიალებს მუდმივად არა ნუ ეხა მე რაც მოახერხე მოგეხსენებათ ეხა 18 ტომი არის და ნუ ეხა შეუძლებელი არის მე ეხა 18 ტომსა ესეთ მოკლევადაში გავეცნო მით უმეტეს ამ ტომებთან ერთად მე მიწევს ვიდეო ჩანაწერების სატვირთულო ვიდეო კამერების და ჩანაწერების ყურება მაგრამ მე ყოველ შემთხვევაში შეძლებს დაგვარად ძველ ჩანაწერებსაც ესა ძველ მოწმების დაკითხვის ოქმებსაც ვეცნობი და შეძლებს დაგვარად ახალ ჩვენებებსაც ვეცნობი მხოლოდ ამხოლოდ ერთი ვერსიისკენ არის მიმართული ძველი მით უმეტეს თვითყოლობისკენ ანუ ეს რას შეაისახება ხوار იყო დეპრესიულ ხასიათზე ანუ ისევ ეს კითხვები რომ ხომ არ ხომ დეპრესია დეპრესია მის მომავალში აი თუ არის მაგალითად კითხვა ვინმესთან რომ აი ხომ არ შემოგჩივლად მაგალითად რომ მას ემუქრებოდნენ ან ეშინოდა ან აი მე მასალა ჩავარდ ასეთი კითხვა არსებობს საქმეში მით უმეტეს მე კიდე ხას კიდე ხას უსვავ რომ უმეტესილად ეხლა ახალი ჩვენებები რაც მე წაკითხული მაქვს ეს უფრო მეტწილად ეკუთვნის წყემსებს რომლებიც თუ ახამდე არსებობდა ორი წყემსი და უარყოფდნენ რომ იმ საძოვარს არ შეხებიათ არასდროს და ძროხებს არაძოვებდნენ იმ საძოვარზე რომ გამორიცხული იყო თურმე ხა ის მენიუზე ყავთ ეს ძროხები გადაყვანილი ნახევი განსაკუთრებით ეხა დაემატა ხუთი წყემსი რომ აი თავს იყლავენ რომ როგორ შეიძლება ეგ ძროხებს არაძოვებდნენ აჰა. და შესაბამისად ვერ დაინახავდნენ. ვერ დაინახავდნენ, ნუ ეხა ორს კიდე ხუთი. ანუ ამყარებენ თვითონ. ნუ ამყარებენ, რომ ის გამურიცხულია, რომ ავტომობილი ყოფილიყო, იყო, მაგრამ ისინი ვერ დაინახავდნენ და თუ ის აქამდე ის წყემსი შვილი იძახის, რომ შემთხვევით იყო და შემთხვევით გაიარა ის ესე რა თქვა, რუსულად ბჟარო პრაგულალსა რო ეტყვიან, გაიშეინა და შემთხვევით ნახა, ეხა ახალი ჩვენებით ხბოები გაიქცა. როგორც мама მისმა თქვა და ხბოები მხოლოდ იმიტომ წავიდა იმართულებით და ახამდე უბრალოდ გაისერნა და შემთხვევით ნუ ესე იგი ისეთ აბსურდამდე მიდიან რომ აღარ იციან ეს ხუთი დღე როგორ არიყვნენ და ეს წინააღმდეგობა და ეს აბსურდულობა მიიყვანა ერთმა ფაქტმა როდესაც მე 12 13 და 14 აგვისტოს პირდაპირ რეალური ვიდეო ჩანაწერი გავაკეთე, როდესაც ნახირი კარგად არიან გადასული საძოვარზე და ამავდროულად ერთი აბსურდი, რომ ყველა მწყემსი უარყოფს, რომ მათ ძაღლები არ აკავთ. როდესაც ფიქსირდება ძაღლებთან და თქვენ წარმოვიდგინეთ, ძაღლები ესეთ სუნს როდესაც იგრძნობენ ავტომობილიდან, არ არსებობს იმას მოშორდეს ძაღლი. და ყეფას მაინც ატეხებს ალბათ ან რაღაცა და ეხლა ძაღლებიც აღარ აკავთ და ნუ ეხა ესეც გადასამოწმებელია ვის რამდენი ძროხა ყავს ვის რამდენი ის აკავს და მე ორ საკითხს მინდა აუცილებლად შევეხოთ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ავტომობილების გადაადგილებაზე იყო ძალიან ის მწვავე რეაქცია აღმოჩნდა რომ სამი მანქანა მიყვებოდა მას მე აღმოჩნდა რომ ისინი შავნაბადას ბაზაზე მიდიოდნენ გამოქვეყნდა კამერების ჩანაწერებიც როგორ შედიან ისინი ბაზაზე და დღეს სუსმა გავრცელა განცხადება რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ავტომობილების გადაადგილება აღნიშნულ მარშრუტზე ხორციელდება ყოველდღიურად რაც უკავშირდება თანამშრომლების მიერ დაკისრებული მოვალეობების კეთილსინდისიერად და ღირსეულად შესრულებას ანუ თუ დაიდო ისეთი მასალა თუნდაც აი ეს განცხადება რომელიც გიქაროებთ თქვენ ეჭვებს რომ ეს ადამიანები თამარს მიყვებოდნენ მაინც და მაინც ნუ მაგის პასუხი შემიძლია აი ეს სამი მანქანა ასე დემონსტრატიულად მაგის პასუხად გავცე უშიშროების ხელმძღვანელობას ვინც ეს განცხადება გააკეთა იგივე მანქანები რომელზეც უშიშროება ეძახის რომ ყოველდღიურად გადაადგილდება ყოველდღიურად შეიძლება გადაადგილდებოდეს, მაგრამ არ არის ყოველდღიური გადაადგილება. 48 საათი არის ორი დღე, ყოველი დღე და 48 საათში ერთხელ გადაადგილდება? ყოველ შემთხვევაში თქვენ ნახეთ დანარჩენი დღეები, რა პერიოდულობა დააფიქსირეთ? აი ზუსტად 18-დან 20, დიახ, 48 საათი არის
ორი რა პერიოდი ნახეთ თქვენ? 18-დან 20-მდე. 20-მდე. ანუ იმის შემდეგ კიდე გადაადგილდნენ. იმის იქით აღარ გინახავთ. ხო, ნუ ეხა კიდე სხვა დღეებიცაა და ესე რომ მე თუმცა ხო შეიძლება 18-დან 20-მდე იქ შაბათი იყო. არა, არ აქვს მნიშვნელობა მე საერთოდ. დასვენების დღეები შეიძლება იყო არა? ერთი წუთით. როდესაც განცხადებას ვაკეთებთ, ყველა განცხადებას აქვს თავისი მნიშვნელობა. თუ ჩვენ ვაკეთებთ განცხადებას და ვიძახით რომ ყოველ დღე გადაადგილდებიან თავის საქმიანობას, ყოველ დღესა და 48 საათს შორის არის განსხვავება. ყოველ დღიურად ნუ შეიძლება არა, ერთი წუთით რა. იქნებოდეს თქვა სამუშაო დღეებში. რას ხო ახლა უშიშროებისთვის და სამხედროებისთვის ყოველ დღიური სამუშაო პოლიციელებისთვის საინტერესო იქნება 20-ის მერეც რა. ხო და მაგას ვამბობ, იცით როგორი რაღაცა, მაგალითად იყო დღეები, მაგალითად არის ჩანაწერები, რომ თქვა ნახოთ უშიშროებისთვის. ხო, მაგას ვამბობ, აი 11 ივლისი უკაცრავად დავასრულებ, 11 ივლისი არის 10 საათიდან გადიან, თქვა 11 საათზე ბრუნდებიან. არის მაგალითად 14 ივლისი, 16 ივლისი, 18 ივლისი. ანუ ამ დღეებშიც დადიან. ხო და მაგას ვამბობ, რომ 18 ივლისიდან 20 ივლისამდე არ გადაადგილდებიან, როდესაც თქვა ის არის და ესე ყოველ დღესა და 48 საათ შორის არის განსხვავება. თუმცა რაღაც პერიოდულობით დადიან. არა. ყოველ პერიოდულობით სხვადასხვა ავტომობილების გადაადგილდებიან. მესმის, თქვენ ხართ ადვოკატი და თქვენთვის ყოველ თქვენ ყველა სიტყვას და ასოს და ფრაზას ანიჭებთ მნიშვნელობას. და ქმედებას ვანიჭებთ მე სხვადასხვანაირ მნიშვნელობას. როგორც შესვლას ვანიჭებ ავტომობილების, ისე გამოსვლას ვანიჭებ. სხვა ადგილას, ლოკაციასაც მნიშვნელობას ვანიჭებ და სხვა გადაადგილებასაც მნიშვნელობას ვანიჭებ. სახელმწიფო მნიშვნელობასაც მნიშვნელობას ვანიჭებ და არ ვასაჯაროვებ არასდროს და მაგრამ იმის გარეთაც რაც ხდება იმასაც მნიშვნელობას ვანიჭებ და ყველაზე მეტად ადამიანის სიცოცხლესაც უდიდეს მნიშვნელობას ვანიჭებ, კვლელობასაც უდიდეს მნიშვნელობას ვანიჭებ და სიცოცხლის დაცვასაც უდიდეს მნიშვნელობას ვანიჭებ და მით უმეტეს, როდესაც დღეს უკვე მთელი კასკადი წამოვიდა და უკვე მუხარაცკი წამოვიდა ბაჩალიაშვილის ოჯახის საწინააღმდეგო. მე ხა ეს მუხარა არის Facebook-ზე ძირითადად, მიმართეთ ამაზე. მიმართე, აი ხა როგორ არ უნდა მიმართო, პირდაპირ წერია ლეგენდის შეცვლის ნაცვლად პრობლემას შავღრმავდით. თუ სავარაუდო ტროლია ეს. რა მნიშვნელობა აქვს ეს არ არის ერთი. ბონდო რაღაცა snap. ბონდო snap, რა ვიცი. ეს ტროლია თუ ბოტი არის, ამის უკან ხო დგას გარკვეული ჯგუფი, უნდა მოიძიოს საგამოძიებო ორგანო. ანუ ეს არის მუქარა თქვენის აზრით? აბა არ არის მუქარა. ჩაუღმავდი თუ რა მოხდა რეალურად. რამე ხომ არ დააკები? მეორე შვილიც ყავდა, ჯობია იგივე შეცდომები არ მოხდეს დაშვებული. იცით რა არის? სტრესულ მდგომარეობაში შუმკვდარ დედას და მამას რო აი ესეთ რაღაცას წაიკითხავს, მეტი რა სტრესი უნდა მიაყენ, ნუ კიდე დამატებ. და ასოციის რო იქნება მოწონება თუ რაღაც. სიცხვილია უბრალოდ. არ შეიძლება მე რო ამ კომენტარებს ვკითხულობ და იქიდან ამდენი შეფასებებია. ნუ მართლა ყველამ თავისთავზე იმისი არ იყოს ქართველებს როგავს, ანდაზა სხვისი ჭირი ღობეშხილი. მართლა ყველანაირი ზომიერება და მორალი როგორ უნდა დაკარგონ რა. აი მე მლანძღავენ მლანძღონ. მაგათ შეუბრუნდეთ, ბუმერანგები დაუბრუნდება ყველას ყველაფერი. რასაც შეან ამ ოჯახს ერთი ვერ გავი. მესმის, ოჯახი არის უმძიმეს მდგომარეობაში. ორი კითხვა მაქვს, მოკლედ მინდა მიპასუხოთ და უნდა დავასრულოთ. ბაჩალიაშვილის დედამ გუშინ განაცხადა, რომ მისმა შვილმა გაშიფრა სქემა, როგორ ამარაგებდა საქართველოსთან სამი მაღალჩინოსანი იარაღით ყარაბაღს და ამიტომ ამ სქემაში იყო ჩართული და მილიონობით ლარის ტრანზაქცია შეასრულა და ის თავიდან მოიშორეს მას შემდეგ, რაც გამოიყენეს ამ საქმეში. მე ვიცი რომ მესმის რომ წყაროს ვერ დაასახელებთ, არ დაასახელებთ, თუმცა ძალიან ხმამაღალი და სერიოზული ბრალდება. როგორ ფიქრობთ, ან რა ინფორმაცია გაქვთ? არის ეს ბრალდება რაიმე ყარი ინფორმაციიდან სერიოზული წყაროთი გამყარებული, თუ ეს არის ერთ-ერთი ვერსია? თქვენ როგორ ფიქრობთ? აი მე რას ვფიქრობ, იცი რომ ადამიანი რომელიც სამართალს ეძებს და აი ზურგში ლახვარჩაცმული არის, იმიტომ რომ აი ვერაფერს ვეღარ, აი ყველაფერს, აი დედაზე საუბრობ. დედაზე საუბრობ და რა ვიცი, დაიბარეს ახლა იმასაც კითხვი კი ისიც კი წავიკითხე რომ ლამის იმად გამოაცხადეს ქალბატონი თეონა თითქოს და
ომის ომი შეიძლება ამას მოყვეს მხარეებს შორის და ლამის იმათ უნდა დავიჭიროთო და პასუხისგებაში უნდა მივცეთო რა. აი ძალიან გაყურებული ვარ რომ აი იმათ გამოაცხადეს ხალბატონი თეონა, მალე მე მგონი ომი დაიწყება და პასუხისგებაში უნდა მივცეთ და უნდა დავიჭიროთო რა. კი ბატონო, დავიჭიროთ ხალბატონი თეონა, პასუხისგებაში მივცეთ. თქვენ გაქვთ რაიმე პირადად რაიმე ინფორმაცია აი ამ შესაძლო სქემასთან დაკავშირებით? არაფერი, აი დაბარებული არის. თქვენი წყაროს ხალბატონი თეონა, არ ვიცი მე მისგან გაიგეთ ეს ინფორმაცია. ხო, დაბარებულია ხალბატონი თეონა. ისა დასაკითხათ, აი ალბათ ხვალე ანზეგ მივალთ, გამზადებული ექნება მე როგორც ატყობ, იმიტომ რომ ჩაირთო უკვე ისა გამზრდელი ბებიაც გამოჩნდა, ხალბატონი რიტა, რომელსაც არც გვარამია გამოძიება სენდობა, აქ ეთყობა ამეთმა განცხადებამ გამოიტანა არეალზე მეორე ფლანგი, ჩაირთო სამთავრობო რომ პასუხისგებაში უნდა მისცემენ და ალბათ ისა სიცხის ბრალს წაუყენებენ ხალბატონ თეონას როგორც ომის და გენოციდის იმას. არ ვიცი, მე მგონი ხუმრობთ. არა, არანაირად ახუმრობ. არანაირად ახუმრობ, აგი დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვა. ამათგან არა, იცი რატომ მომისმინეთ ეს რაღაცას ვიტყვი. როდესაც ესეთი სიტუაცია ხდება, როდესაც იგნორირებულია ყველაფერი, როდესაც ადამიანს აი ესეთ მთელი სახელმწიფო სისტემა და ყველაფერი უკუქმედებებს ანხორციელებს და სიმს გაამწარეს ყველანაირად და უკვე არც კი ერიდებიან, ისეთ მუქარებს უგზავნიან. ეს რო არ იყოს ესა მწვანი ანთებული, ხო, ვერც ერთი ვერ გაბედავს ესეთი დამუქრებით, არაერთი არამედ ათეულებით მუქარის გულისთვის არის სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა. როცა არ ერიდებიან, ესე იგი არის მწვანი ანთებული და არ გამოკვდება პასუხის და როდესაც ადამიანი ამბობს გარკვეული პირები რომ პასუხისგებაში უნდა მივცეთ, არც გამიკვირდება პასუხისგებაში და ბრალის წაუყენო, იმიტომ რომ ესეთი განცხადება არის ესე რომ ომის პირას აყენებსო სახელმწიფოსო, არც გამიკვირდება. კითხვა სატელიტის მონაცემების გამოთხოვნა და Facebook-ის ინფორმაცია, რასაც ველოდებით ამ დროისთვის. სხვა რაიმე მოთხოვნა თუ გაქვთ ამ დაყენებული, ან თუ ველოდებით რაიმე სხვა საგამოძიებო მოქმედებას, რასაც არაფერი, ჩვენ მოვითხოვთ, რომ ეს კომპიუტერი და მობილური ტელეფონი გადაიგზავნოს FBI-ში, იქ შემოწმდეს რამდენად რეალურად იქნა აღდგენილი ეს ჩვენი ექსპერტების მიერ ინფორმაციები, რაც წაშლილი იყო, რაც არ უნდა მოხდეს ხალბატონი თეონას მიმართებაში. ბატონი ჯუმბერიც აქ არის, მეც აქა ვარ, მაინც ბოლომდე მივიყვანთ ამას და მაინც მივიღებთ იმ შედეგს, რაც შედეგიც იქნება სამართლიანობა. მადლობა, იმდენი კითხვა ამ საქმეში და იმდენად უცნაური, ძალიან სუბუქატრო თქვა, ჩთაბეჭდილება რჩება ამ ტრაგედიის ნიუანსებს თუ დეტალებს, თუნდაც ზედაპირულად გადახედავ, რომ არ ვიცი, ალბათ ეს საქმე ოდესმე მაინც გაიხსნება. აუცილებლად გაიხსნება. ბალში მსხვანაერად არ შეიძლება. მიხეილ რამიშვილი, თამარ ბაჩალიაშვილის ადვოკატი იყო ჩვენი სტუმარი. დავბრუნდებით რეკლამის შემდეგ უკვე პოლიტიკური ბლოკით, პოლიტიკური სტუმრებით და პოლიტიკურ პროცესებზე ვისაუბრებთ.